Rozneris gashiproli gegmeda scenaris zedmitsevni chemsrulebeli Levan Khabeishvili natsionaluri muzreobis PR konsultantis rchevas punktobrivad mikhoba zustad ise rogorts dauzeres jer erti ojekhi shemdeg sazarmota bolos mezobeli turketi. Dacă muzreobis tavshdomoris da mati PR mrchevelits Murik Piaskos ganistian sva sakhmtsiposhi sva ekonomikashi adgilobriu da pasdaklebit naqit produktsias archevnebshi gamorjobis ambitsiis mkone politicosi cartul pasep sadarebs. Magabula zegeambut. Cartopili cu ertzi composto. Levan Khabeishvili, americani PR consultantis devalebit producte bis pasep samgerad turke ciarkovs. Meti efecte bistuis Khabeishvilma pasdaklebuli producția sheidzina. Didi albatobit sia tavat Jeremy Roznerma sheadgina da naționaluri mozdraobis taumjdomare sazgvarze erti miznit gaushva. Socialuri temebis gaaktiurabit gadaparon mati dumili LGBT propagandaze. Vidre Khabeishvili Davale basasrulab de sarpshim khops Tbilisidan Rustaviorma PR campania gaushipra. Kurieris jurnalististvis tsgaros mier mitsodebuli informatsiit tsinatsar iqo tsnobili rom Khabeishvili produktze gazrdili pasebit spekulatsieps temis gadasaparad daiqebda. Natsionauri mozdraobis taumjdomare akhal PR strategiastan dakavshirabit dasmul kitkhobs gaurbis. Ჩვენ აღელვებული ხართ და ნერვიულობთ სხვა პრობლემებზე. ჩვენ მე პირადად ჩემს მეგობრებს, თანამებრძოლებს, თანაგუნდელებს გვაინტერესებს ხალხის პრობლემები. Ის რომ ნაციონალურ მოძრაობას ხალხზე ზრუნვა მხოლოდ წინასაარჩევნო დახსენდება და თემას პოპულისტური მიზნებისთვის იყენებს, ამას მათივე განცხადებებიც ადასტურებს. 2024 წელი არის უნიკალური შესაძლებლობა. Შევცვალოთ ივანიშვილი, შევცვალოთ ივანიშვილის ხელისუფლება. Ეს არის ქვეყანაში უმნიშვნელოვანესი პრობლემა, რომელიც პრობლემის სწორედაც მთავარი გადაჭრის გზა არის სწორედ ივანიშვილის პარტიის დამარცხება. Მმართველი პოლიტიკური ძალა ამბობს, რომ ნაციონალური მოძრაობის კიდევ ერთმა გეგმამ განიცადა ფიასკო. Სტრატეგია გაშიფრულია და დასტურდა ის, რასაც უმრავლესობის წევრები აქამდეც ამბობდნენ. Გამოწვევები, რომ ქვეყანას დღესაც აქვს, ამაზე არავინ დავობს, თუმცა მმართველი პარტიისთვის ბოლო დღეებში ოპონენტების სოციალურ თემატიკაზე გააქტიურება იმის დასტურია, რომ როგორმე თავი არიდონ მთავარ კითხვას, ცუდია თუ არა ლგბტ პროპაგანდა. Ძალიან ცუდია გაჭირვებული ადამიანის არსებობა ქვეყანას ვერ იპოვნით, სადაც ასეულობით, ათასი და შეიძლება მილიონობით გაჭირვებული ადამიანი გააჩნია ქვეყნის სიდიდეს. Და მათზე პოპულისტური პიარის აგება ცალკე სიბინძურე და მდაბიობაა. Ჩვენი პასუხია კონკრეტული ციფრები. Და ეხა გამოხტებიან და იტყვიან, რომ ადამიანებზეა საუბარი და არა ციფრებზე. Ციფრები აისახება მე ადამიანებზე. Mat dros, mic am binzur campania sa hlaadim, sa se populistura da speculatiurat. Rodisat economicului bumii, cum agal te teoria ta, hut, șuit, lepsum, soplioși, sașualo, șeiconivi, inflația, i ho ecusinteli, ecusimiateti procente. Orite stormet slambi. Chuen dros, ramdeni economicului crizisi, ramdeni omi, pandemii, am hoela prisponze, mă ohe, teorii procente, tinaclebi, pasebi, zrda, conuda. Este aris concretul lui ciprebi. Gavana Hevrat Sigariba, ეს არის კონკრეტული მონაცემები. Elementarul, კარგია თუ ცუდი, LGBT propaganda. Ჩვენ ხო ავლაპარაკობთ იმაზე, რომ ისინი ხარდაუჭენ რაიმე ნორმას ამ სახით, იმ სახით. Ცუდი რომ არის, ამაზე ვერ ცემენ პასუხს. Ვიცით რატომ? Იმიტომ რომ აქ ქართველი ხალხის ეშინია და იქ თავისი პატრონების. Საინტერესო ფაქტი გასაჯაროვდა ერთ-ერთ ჟურნალისტის დახურული პოსტი, რომელიც პირდაპირ ყვებოდა დეტალებში, რა იყო როზნერის, როგორც ნაციონალური მოძრაობის PR კამპანიის ხელმძღვანელის დავალება, ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის და მისი წევრების მიმართ. Და რა თქმა უნდა, ისინი თანმიმდევრულად ძალიან კარგად ასრულებენ ამ დავალებას, მხოლოდ იმისთვის, რომ გადაფარონ ის უმნიშვნელოვანესი თემა, რომელიც ქართული ეთნების გასაგებია, რომ ხაბეიშვილს წარმოდგენა არ აქვს ეკონომიკაზე, მაგრამ ვინც იცის ეკონომიკა ძალიან მარტივად, ღია ეკონომიკის პირობებში ფასებს არეგულირებს ბაზარი და ხელოვნურად, როგორც ხაბი ამბობს, ის თურმე დაარეგულირებს ხელისუფლებაში, როცა მოვა, არეგულირებდნენ მხოლოდ კომუნისტები და ნაცმოძრაობა. Თითქმის სამჯერ გაზრდილი საშუალო ხელფასი, 10ჯერ შემცირებული უმუშევრობის დონე, 122.000-ზე მეტი დასაქმებული ადამიანი, სიღარიბის მაჩვენებლის 14%-ზე მეტი შემცირება და ინფლაციის კლებით პირველი ადგილი კანდიდატ ქვეყნებს შორის. Ყველაფერს ციფრები ამბობს. Ნაციონალური მოძრაობა რეალურ სტატისტიკას არ აღიარებს. Მათთვის მნიშვნელოვანი ახლა როზნერის დავალება, რომელსაც ხაბეიშვილი პუნქტობრივად ასრულებს.